მოგესალმებით, მეგობრებო, გამოვიდა ფეიჯ სიმულატორ X-ის განახლება უკვე დაიმატა ახალი ელენდი სახელად ჰიუენი, დაიმატა ახალი ფეთ კოლექშენი, დაიმატა 13 ახალი ფეთი, 2 ახალი კვერცხი, 15 ეკვიპტი, რაღაცა ბეკი, მითიკალ ჰანტერ ფასი, გრანდ ჰევი ჩესტი რაღაცა და ინტერფეისის განახლება, ბალანსის განახლება. მოკლედ უამრავი რაღაც დაემარტა ერთიანად ჩვენს ფეიჯ სიმულატორში. დღეს კიდე გავარკვევთ ამ მეფს საერთოდ ჯამში ადაიმატა. აუცილებლად დატოვეთ თქვენი კომენტარები, მოგიწონა თუ არა ეს განახლება და არ დაგავწყე შენი უმაგრესი და მაიმუნური ლაიქის დატოვებაც ბარე. მივო ლაიქით ყველა, მთა გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ გამოწერილი. ეს კიდე გადავხედოთ რა რანკები და უკვე ხედავ რაღაცას, რაღაცა უკვე ჩანს. მაგრამ ეს ყველაფრიდან რა არის, არ ვიცი. 16 ფეთიო და 4%. ანუ რას ამბობრო? ჰა, და 16 ფეთი. ეს რა შეშინოს? აა, მიღწევა არის რაღაცა. Reach for plus 1 pet equip. ოპა, 150 ფეთი უნდა შევავსოთ და პლუს 1 ფეთის დაყენება შევძლებთ. გადავობთ, ანუ ის გამოუშვეს ტელეპორტის გეიმფასი უფასოდ. და ეხლა უკვე ფეთის დაყენების გეიმფასის უფასოდ გამოუშვეს გამოდის რა. ანუ თუ 8-15 ფეთის დაყენება არ გაქვთ, უნდა შეაგროვოთ ეს ფეთები, უნდა მოიძიოთ ეს ფეთები და მერე შეგიძლიათ პლუს 1 აიმატოთ ხოლმე და ალბათ ესი გაგძლდება, სუ პლუს 1 პლუს 1-ის აღება შეგიძლიათ. კარგი, მოკლედ ხედავთ რაღაც ფეთებს, ბანი რაღაც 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 და მოკლედ ეს ყველა ფეთი უნდა გავხსნათ და შევძლოთ მე 150-ოსო გავხსნით, ყველანაირ ფეთსო გამოვიყვანთ, შევძლოთ მე ანახით რეინბოუებიც არის, არა უბრალოდ ვისპია. მოკლედ შევძლოთ მე რომ გავხსნათ ეს პლუს 1 ფეთის დაყენება. აგონი Hound of Heidi, ვინ არის Hound of Heidi? რატონი ცხოვრები, მითიკალებით შეუძლებელი არის უბრალოდ ეს. მაგრამ ვითომ აა ტრეიდზეც იმუშავებს ხო აშკარად? გონი ტრეიდზეც იმუშავებს ეს ყველაფერი რომ დაგიტრეიდონ. მოკლედ, წარმოიდგინეთ, ყველანაირი ფეთი უნდა გახსნათ და პლუს 1 ფეთის გამოყვანა შეძლებთ. ძალიან საინტერესოა. და დაიმატა რაღაც ახალი. ეს მითიკალია, მაგრამ ექსკლუზიური ფეთები რა არის? რაღაც ექსკლუზიური ფეთებიც უნდა გახსნათ. აა, ესენი რობუქსენ ფეთებია, მაგრამ ამდენი ფეთის გახსნა არც გჭირდება. თავი არის, ან ყველა არა უცებელი გაიხსნას. თავი 150 გაიხსნას აქედან, რაც ძალიან მარტო იქნება პრინციპში, რომ დაიწყო ეს ფეთები მარტო ამ აქედან აიღებ ხო 150-ს ფაქტიურად. რამდენი კვერცხი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 კვერცხია თითოში მინიმუმ რამდენი 5 ცალი, ნუ 50-ის გახსნას აქედან შეიძლება პლუს იქიდან 1-60-ის გახსნას ალბათ აქ შეიძლება. უპა ესე ჩესტია აღებ ამძებარ ხო უჭველი. კარგი, მოდით გადავიდეთ ახლა მთავარ ამბებზე. ორი ახალი ადგილი გაგვეხსნა, როგორც ხედავთ, მივიდეთ პორტალთან. ორი რანაირად პორტალი 1 იყო იქ. რანაირად? 1 პორტალი გაქვს ფანტასი ვორლდი. ო, ესეც ახალი რაღაცა რო ეწერება. კაი, რო ვიყიდოთ ამდენი გვინდა 150 მილიონი. საბედნიეროდ მაგამდენი. მოდი ნახოთ ახლა კიდევ მაინტერესებს ჩვენი ფეთების ამბავი, კვერცხების ამბავი როგორ არის? ოპა, ფანტასტიკ მოსულა. ეს არის ნახეთ ახალი კვერცხი 30 მილიონად. მოდი ვიყიდოთ 1 ცალი 30 მილიონად. ანგელ ქედი, ანგელოზი კატა დავაგეთ და კიდევ მეორე ეს არის კვერცხი, ისა ქვია, ზაღლი, ანგელოზი ზაღვე. 1.8 მილიონი აქვს ანგელოზ ზაღს უბრალოდ, ნახე ეს რაღაცა გარეგნობად შეიცვალოთ ფეთებს. 1.8 მილიონი აქვს და კატას ამდენი ქონდა. სად არის? 400,000, 494,000. ძალიან მაგარი იმებია. კარგი, მოდით ისე პორტალთან მივიდეთ და გადავიდეთ ჩვენ ახალ ტერიტორიაზე, რომელსაც გვია რაღაცა 64 თუ ანგელოზების ის არის, ანგელოზების ისა და აქედან ცალკე იხსნება ტერიტორია. გადავობ აქ ნახე ჩესტი არის კიდე. რამდენი აქვს? 2 მილიარდი ქონდა მას. კარგი. და კიდევ ახალი ჩესტი ნახეთ. ფრინდავი ჩესტია რაღაც. წავიდა მოხსნათ ეს და 50 მილიონი აქვს ამ ჩესს, ხო არ გადაობთ? მაგრამ აქ არ ჩერდები და ო რა მაგარი ჩესია, ნახეთ რამდენი ფრთა აქვს? 4 ფრთა თუ 6 ფრთიანი არის და ამას ეს 2 ფრთიანია. ზო გადავედი შემდეგზეც, ესეც კიდე დამატებითი ტერიტორია, თუმცა კიდე ტერიტორიაში ტერიტორია ყოფილა, ფანტაზია მოიყვანა უკვე, მაგრამ რამდენიანია? ეს რა რიცხვია ვაფშე? ეხლა არის 882 მილიარდი, მაგრამ რამდენი იყო უბრალოდ?
წარმოუდგენია რამდენ რა ძალა ქონდა აქამდე, რამდენიანი იყო ეს ჩესთი, რომ ეხლა გახდა 800 რაღაც მილიარდი უბრალოდ. რა ხელა ჩესთია, რა უბედურებაა ეს, როგორ შეიძლება? და მოკეთ გაგვახსნა კიდევ ახალი ჩესთი, ახალი კვერცხები, 3 მილიარდიანი კვერცხი. და ის ნახე ბოლოში რა მაგარი ცხოველი იყო ეს, რა არის, ემპაირი სნეიკი, იმპერატორი გველი, ყველაზე ბანძია ხო? და ბოლოში ნახეთ რაღაცნაირი უცნაური რაღაცა, წავიდა 3 მილიარდიანს გავხსნათ, ეპიკი დავაგდეს, პირდაპირ ხوار ხატავ 12%-ნი ლაქებიც კი არ მაქვს ჩართული. და რამდენია ეპიკი გოლდი? 10 მილიონი. 10 მილიონიანი ცხოველი დავაგდე და 3 მილიონიანი იყო ის, ყველაზე ცუდი ვარიანტი. ის რა უბედურება დაემატა. მოიცა, ლაქები ჩავწოთ. იქნება რაღაცა იმოქმედოს, მას გეიმფასებს დაემატა და აი მითიკ ჰანტერი. ოპა. ეს გეიმფასი ზრდის მითიკის დაგდების შანსს. რაღაც სიგიჟე ხდება უბრალოდ. რაღაც სიგიჟე ხდება. ყველანაირი ლაკი ვისაც იქნება უბრალოდ, ვერც კი წამომიდგენია როგორი ძლიერი იქნება უბრალოდ თამაში. ამდენი ყველანაირი ყველაზე მაგარი ფეთები ეყოლება. მითიკის დაგდების შანსი ძალიან მაგარია. მოდი ვიყიდოთ ესეც. ეპიკი დავაგდე, ისე მეორე 10 მილიონიანი დავაგდე. ნახე. ეს სიგიჟეა, ნახე. ესენი ახლა მჭირდება, ხო? ამე წავში. ის რა სიგიჟეებია. ხახლა მილიონიან ფეთებს დავარიგებ მერე ჩემს ერთ-ერთ ლაივზე. ამიტომაც მოიმზადოთ რამე რომ მე დისკორდში, დისკორდის ლინკი იქნება აღწერაში, შემოდი დისკორდზე და გაიგეთ ოდის იქნება ლაივი, რა იქ დავწერო ლაივში ვარ და ამერ რამე რომ მე რა. ხათა აი მილიონიანებს ავარიგებ რა, სულ მილიონ პლუსები რაც არის. ხათა ამასაც მიმცემ რა ვიღაცას. 10 მილიონიანი უბრალოდ ნახეთ. ახი ეს სიგიჟეებია ბიჭო, რა ლამაზი ფეთები დამატეს და ეს ბოლო რა არის უბრალოდ, რა რა არსება, როგორ არის, რანაირად არის? ორი ეპიკი დავაგდეს პიდაპი, სერიოზული ამბებია. მოდი დავაეჩანთოთ ეხა ეს ორი ეპიკი პიდაპი. ოპ, განადგურეთ ეს. ძალიან კარგი, 800,000 მაქენ ჩატისთვის, რაღაცა 100% დემეიჯი მაინც ავიღოთ, უკვე ბევრი იქნება ჩემთვის. დავიდებავ ნახოთ. ო, კოინი, რეგულარ კოინი არ გვინდა არანაირად. შემდეგი ვცადოთ რა გამოგვივა. ხახო, აი ჩემი ეს ძალიან მაგარი განახლება გამოვიდა და თუ თქვენ ცეგრები ყოფთ 100% დალაიკეთ. იგივეა მოგვივიდა. მაგარი უბედურები ვართ რა. მოიცა, ხმოვნო ჩავთო. ამ ყოლაფრის ხმები მინდა მოვისმინო. პირველზე ვცადოთ, აბა რა გამოგვივა. იქნებ უკეთესი დავარდეს. დაიმონდი 15%-იანი. რაღაც თითქოს ძალით ცუდი რაღაცები ამოდის. რა კარგი ცხოველი როა. სტრენჯი კარგი იყოს, მოდი სტრენჯი დავუტოვოთ ჯერჯერობით, ჯერჯერობით დავუტოვოთ. მიდი რამე მაგარი დაგვიგდე. ტიმბორკი, კაი იყოს ტიმბორკი, სხვაზე გადავიდეთ. ისევ სტრენჯი ვცადოთ, შევცვალოთ. კოინ, ჩესტ ბრეიკერი 50%-ით მეც ურტყავს ჩესტებს, ეს გამოგვადგება. ანუ 15 მილიონს დაარტყავს, 10 მილიონის მაგივრად. დაიმონდი მეოთხე დონის, მაგრამ არ გვინდა, მაინც არ მინდა. რამე გიჟული დააგდე. ნამე საოცარი, რა თმინდა დაიმუნდი, რა თმინდა. ნამე მაგარი გიფტი. მიღდავები. აი ეს უკვე კარგი ამბებია. სტრინჯ 3 50%-ები აქვს ორივეს ფაქტიურად რა. ნუ ჩესტებზე. კარგი, გადავიდეთ ახლა რალამაზები, ბიჭო, ნახე რალამაზი ცხოველებია. ეპიკები არიან თან ისინი. ჰეივენ გეიჯში მივიდეთ და მიარტყით, აბა რა შეძლებთ. ოო, ძალიან ცოტას ვიღებ ფულს, მოიცა. ცოტა მეტი ფული მინდა რომ ავიღო. აი გრე. ცოტა მეტი. კარგი, ეხლა ნახეთ. რაღაც კოდი აუცილებლად დაემატება და მოდი ვნახოთ რა არის. არა, კოდი დამოტებული? შანსი არ არის. ახლა განახლება გამოვიდა და კოდს არ გვაძლევენ? თუ ეს არის კოდი და აქამდე არის ყო? არა, თა ლაიქებსაც მიღწეულია ის მინიმალური ლაიქები რაც გითხრა შემდეგ კოდისთვის. აა, არ მიღწევია მაგდენ ლაიქს. 10 ლაიქი აკლია. ეს აშკარად ძველი კოდია, ხო? big 1 2 3 4. არა, რაღაცა მომცა. მაგ ალბათ მე არ მქონდა გამოყენებული, თუ ეხლა დაიმატა 100 ევრო რა მომცა. ვაფშე. რაღაცა მომცა, არ ვიცი რა მომცა. რა სიძლოა და triple coins გამოგცემსო. აა, ერთი გამოიყენე და ერთი მომცა. ერთი triple coin-ი მაგარია. ეს კი რა დაიმატა, ზუსტად უნდა გადავხედოთ. ფეთ კოლექტორი. ნუ ის რაღაცა თავორზილაც იყო. ძალიან კარგი რაღაცა 150 ფეთის პონიტო შეგიძლია მთლიანად დახურო ფაქტიურად. მითი კანტერფასი 15 ფეთს ეკვიპი. აა, ხათო, ეს დააბრუნე ის.
ლიმიტედია ისევ? Back for limit, ხო, ისევ ლიმიტედი გახდა 15 ფეთის დაყენება. შეგიძლიათ ისევ იყიდოთ. Ну, ისაც უნდა, მაგრამ მგონია ღირდეს დიდად უკვე. რადგანაც ის ჯობი არ 8 ფეთის გამოყანა იყიდო და მე ის თითო-თითოთი მოიმატო. იმიტომ რომ თავისუფლად შესაძლებელია. რაღაც მოაშორეს თითქოს გეიმფასებში, არა, თავარ რაღაც ცალკე გრაფი გააკეთეს ყველაზე ძვირიანი გეიმფასების და მე მოდის უკვე იაფინი გეიმფასები დაბლა. გასაგები, გასაგებია. ხო, ნუ ორი ახალი კვერცხი ნახეთ. 15 ფეთი გასაგები ჰეივენჩესტის ნახეთ. ნახეთ ნამდვილად ინტერფეისი, ნუ ცვლილებები არის უკვე შეხედულობაში და ბალანსი balance overhaul რაღაც ბალანსის ბალანსი რა ხდება, ვერ დავმოყავ, მე ამ შეიცვალა ვითომ ბალანსზე. ლა ბალანსი გასწორდაო, მაგრამ რა პრობლემა იყო ბალანსზე ვერ ხდებინ რეალურად. თითქოს არ დაკლებია ცხოველებს ძალები. შეიძლება რომელიმე ცხოველებს ამე დააკნათ, ამე ძალა შეიძლება. ანუ თულად არ ვიცი ეგ რამბებია. თუ შემიჩნია თქვენ რომელიმე თქვენ ცხოველზე ძალის დაკლება, აუცილებლად დამიწერთ კომენტარებში. რომ ხილა რაღაცაა, ჩიმია ის, რამდენი დრო დაჭირდება, რავი. იმ 20-იანს, კი არა, 9-იანს ვიღებდი 30 წამში. და გამოდის, რომ ამას ამდენი დაჭირდება. 90-იანს დახურებს 10 თუ 20 წუთამდე დაჭირდება მარტო, თუ მარტო ურტყავ და ნუ ეხა ფანტაზიასთან ერთად რადგანაც ურტყავ უფრო ნაკლები თუ დაჭირდება მთლიანის დანგრევას. მოდი აბა ნახოთ ჩვენი რაღაც პატარა ექსპერიმენტივით გავაკეთოთ ამ კოლექტორთან დაკავშირებით, როგორ მუშაობს. აბა შევა მოწოთ ეგან ონდეს კარგია რო ეწერება რაღაც ლამაზად ჩანს იქ გამბები. ესე გამდენი ყავს 20 ცალი აღმოაჩინეთ უკვე. Ну ის ახლები რაც გავხსენით რა. აჰა, ეს დოგი ესა და 2 ცალში ალბათ ის გადის. არა, კიდე რაღაც ისე სხვა აღმოაჩინეთ ხო? კარგი, ნახოთ ეხლა მთავარზე თუ ავიღებთ აი იმ კვერცხებს, აქედან თუ გვეთვლება რამე. მოდი გავხსნათ პირველივე. ოპა, ბანი გვინოდა ზუსტად ხო თან? აბაკ კარგი, ანუ გოლდ ვერსია და არა გოლდი სულ ერთი არის, არა როგორც ხდები, ანუ პირდაპირ გოლდის პოვნას არ გეუბნებიათ. ჩოლებრი, თუ გოლდია იღე, გეთulis როგორც ჩოლებრივად. ხო, ანუ პირდაპირ გოლდა დიპოვეო არ გეუბნება. აი ქეთი და ისინი შეგვიძლია ვიპოვოთ. რამდენი ყოს? 22 ყოს შენა პოვნი. ეხლა ცისას ვიზავ ყველა ამ ყველაზე იაფინ კვერცხებს დავივლი, მილიარდიანამდე მივალ და ნახოთ რა შედეგი გვექნება რა. 20 ქონდა და ნახოთ რა, მოკლედ 22 გახდა ეხლა, მაგრამ ჩავთვალოთ რომ 20 ქონდა და ნახოთ რა შედეგი გვექნება მთლიანად ამ ყველა კვერცხის დავლით რა. თითო-თითოზე რა, თითოდან რო თითო ცხოველი ამოვიყვანოთ მარტო. ფიქრობ ძალიან კარგი ამბავია ეს ერთით პლუს ცხოველის დაყენება. ალბათ თავი და ბოლომდე რო გაიაროს მოთამაშემ, ჩემი მასის შეძლებს ამ ყოველ ცხოველის დაგდებას ერთიანად. ანუ რაღაც 150-ის დაგდებას თავისუფლად შეძლებს და რაღაც შემდეგ ფანტასი კოინში რო გადავა, ალბათ უკვე მაგდროისთვის 0-დან დაწყებული მოთამაშეს, მაგდროისთვის ესეც უნდა კონდეს უკვე პლუს 1 ცხოველის დაყენების უფლება რა. მაგრამ ცუდი ის არის, რომ ეხლა ის დაიწყებს, ახლიდან იწყებ, ანუ ეს აპდეიტი რაც გამოვიდა, ამ მომენტიდან იწყება ცხოველების აგროვება რა. აქამდე რო თამაშობდი რაღაცა ეგა არ ითვლება მაგიმაში. მაგრამ მალე უშვებს ესეც შეგიძლია ჩემსავით ახლა როგორც ვაკეთებ, ესე რომ დაიარო თქვენს ყოველ ცხოველები რაღაცა გექნებათ ბონუსებად. მით უმეტეს, ვინც უკვე ფანტასი კოინში ხართ, აკაური კოინების მოგროვება უფრო გაგიმარტივდებათ, იმიტომ რომ ბევრძლიერი ცხოველები ყავთ რა. კარგი, მოგეოთ უკვე ყველა თითო-თითო გავხსენით და ნახოთ რა შედეგი გქონთ ახლა ჩვენ. დაახლოებით 60-მდე ვიყოთ. არა, ესე ცოტა კვერცხი გავხსენით რანაირად. 5 7 8 9 10 11 12 13 14 15 17 ცალია. გადაობ რა ცოტა. 17 ცალი ფეთი. მაგრამ არ გინ რა დატო არის ცოტა 27 არ არის სინეკლები 10% გვაქვს აგროვებული მთლიანის ალბათ ხო? თუ აკაურებს ამ აკაურებს 10% არ არის აშკარად. აკაურებს უკვე 20% აი ამ პლუს 1-ის გაყვანა. მოკეთ აუცილებლად უნდა შევძლო ხან ვიდეოში პლუს 1-ის აღება. ეს სიგიჟე მოხდა. მოკეთ ესეთი გეგმა გადავწყვეტა რომ თითო კვერცხი 5-5 ჯერ გამეხსნა და აი ამის გახსნის დროს დავაგდე ლეგენდარი აკაური და ჩემი პირველი ლეგენდარი დავაგდე მოკლედ ესე პიდაბი 5-დან რა. ძალიან მაგარია, იყო ძალიან მაგარია პესიშია. ჩორბული ლაქია თან ჩართული. Ну, თვითონ სუსტია, მაგრამ ლეგენდარი რო დავარდა ეგ უკვე ბევრს ნიშნავს რეალურად. მოდი ნახოთ უბრალოდ აი აკაუნდი მოსვლით, რამდენიც წინ წავედით რა, რამდენი პლუსი ვართ. და 53, ანუ 20-ით მეტი ცხოველი, ну, 5 მეტი ცხოველი და მაჩვენსთან ლეგენდარის გიშოვიაო რა. ბოლოსკენ არის ხო ეს ალბათ ნახეთ აი აკაური
ქაური ეს ლეგენდარი, ხო, აი აქ არის ყველაზე სუსტი ლეგენდარია, გონი ხო, რაღაც ეგრე ჩანს. ნახეთ რა ცოტა დაგვჭა. ან თვითონ ხუთ ჯერ ეს გახსენი და ეს უნდა გავუყო ბოლომდე რა. ესეთი გეგმა მაქვს. მოკლედ რა ხდება, მაინტერესებს ახლა თუ წავშილი ამ ცხოველებს დამაკდება თუ არა მაგ იმაშიც, მაგ დასათვლელ რაღაცაში არ ვიცი, აკვირები ვირი ხდები. მოკლედ წავშალოთ და ნახოთ უფრო ნაკლები ცხოველი თუ გამოჩდება. წესით არა. ჩო, არა, ამაზე არა დამოკიდებული, თავარია რომ ერთხელ მაინც კონდით დაგდებული და ჩანთაში გექნება თუ არა, მაგას ნიშნულობა არ აქვს. აუცილებლად დამიწერთ კომენტარებში, თქვენ თუ დაიწყეთ უკვე ამის შეგროვება და რა ეტაპზე ხართ მისულები. მოდი ლეგენდას მაინც არა, არ მინდა. ეში მინდა ეს ლეგენდარი. მოკლედ დაწერთ კომენტარებში თუ დაიწყეთ აგროვება და რა ეტაპზე ხართ მისული, ან ვიდეოს მერე თუ დაიწყებთ აგროვებას, მერე დაბრუნდით უკან და დამიწერეთ რომ ვიდეოს მერე წავედი აგროვე და უკვე ამ დიზე ვარო, აი ეგეთი მაიმუნობა. ესე იგი, ამ გახსნებებში გავიგე ესეთი რაღაცა. თურმე ჩო ლუბი კვერცხს არა მარტო დამოკიდებული არის ასევე დამოკიდებული იმაზე რომ გოლდი იყოს იგივე ცხოველის ანუ ერთი ცხოველისგან შეგიძლიათ სამი ნაწილი გამოიყენოთ მისი გოლდი და მისი რეინბოუ ნაწილი ეხლა რაც გავხსენი ცხოველები მოვედი როგორც ხედავს რეინბოუს გადასაქცევთან და ვეცდები იმ ყველაფერთაც გახსენი მოქონდა გავაკეთე რეინბოუები ძალიან კარგი ორი ცალით უკვე გამომივიდა იმედი მაქვს ყველათი გამომივიდა და ამით უფრო წინ წავიწევი ჩემს ამბებში და ძალიან ცოტა დამჭა და პლუს 1-ის გაყვანასაც შევძლებ ამიტომ ზოგითხარით რომ მარტო ჩოლებრივი უნდა გახსნათ ხო ესე არ არის შეგიძლია თავიდან ჩოლებრივი კვერცხები გახსნათ ნუ აუცილებელია პრინციპში გახსნათ ყველანაირი კვერცხები უნდა გახსნათ მოკლედ და ყველანაირი ვარიანტი გინდათ ერთი და იგივე ცხოველების აი ესეთი საინტერესო რაღაც შემოგთავაზა და პრინციპში უკვე გასაგებია რისთვის არის რომ მოგეთ მიმართლებს უკვე გასაგებია ერთისთვის არის ეს ავტოდელეითები მაგალითად თუ მორჩებით ყველანაირი basic ცხოველის თუ უკვე გეყოლებათ გამოყვანილი და მათი ყველანაირი ვარიანტი თუ უკვე გექნებათ შეიძლება ჩართოთ ესო basic ცხოველები აღარ მოვიდეს და დაიწყოთ rare ცხოველების შეგროვება და ეპიკების მარტო აი ამისთვის არის უკვე ეს ავტოდელეითი და უკვე საჭირო რაღაც ყოფილა ზო რეინბოუებმა თუ გადავიქცე ყველაფერია ესეთი ამბები გამოგივიდა ერთადერთი რომელსაც არ შევეხე არის ბაგერი ვიღაცა არის ალბათ ხვდებით რა ტომანს არის ბაგერი ვიღაცა ხო ხოდა არ შევეხები და ავტოებ იყოს ესე ერთადერთი ესე გავაკეთებ ჯიმს დავაწერ სიო ბეტია ფერი არ უნდა მას დონე დავედით შოპთან წესით უკვე ბევრი უნდა მყავდა ეს ძალიან ცოტა იქნება წესი დარჩენილი რა და არის დარჩენილი 8 ცალი ცხოველი მჭირდება რომ შევასრულო უკვე ეს მისია და მივიღო პლუს 1 ცხოველის გამოყვანა. კარგი. Ну, принципе, магроцалс აი ეკენა ნავაგროებ. ყველაზე მარტივი გამოსავალია ამათ შორის, მაგათ შორის ზემნას ჯობია რომ პირდაპირ აქედან გამოიყვანო აი ეს 8 ცალი რომელიც მჭირდება. დავიწყე. Всё, ზუსტად 1 ცხოველი დამჭა და всё. შევასრულე უკვე მისია. ეგ არის. ზუსტად ეს მჭირდება და რო შემესრულებინა. Всё, გადავდივარ ჩოპში და ნახავთ ახლა როგორია ჩვენი სიახლე ფეთ სიმულატორისგან. ნახოთ. როგორი იქნება პლუს მე-16 ცხოველის გაყვანა. იმ ნუბს გავიყვანე მე-16. შე 150 გვაქვს და ეგ არის რიდიმ. მივიღეთ კონკრეტს იუ გაშენ გახ პლუს 1 ცხოველი. ამას აჭირდა დაახლოებით 9.5 ცოტა მეტი ალბათ, რომ გამომეყვანა პლუს 1 ცხოველი. მოკლედ თქვენ შეგიძლიათ თქვენ სცადოთ ესეთი ხერხი როგორს გაჩვენეთ. უბრალოდ ხსნით ყველაფერს, მე რეაქციებს გოდლებას, მე რეაქციებს ნიმბოვებად. შე ეგ არის. აჰა, 250 ცალი ეს საჭირო იმისთვის, რომ კიდევ ერთი ცხოველი გავიყვანოთ. კარგი, ესე იგი, გვაქვს 16-ის გაყვანის უფლება და შემიძლია ნუბი გავიყვანო მე-16-ით. მაგრამ ესეთი ამბებია. მოკლედ, რას შეიძლება ჩემთან? აღარ ვიცი რა დამჭა. მოდი გადავხედავ ტიპში, იმიტომ ახლა არ ვიცი. აი ნახეთ, რას გეუბნებოდით. ზეთ მხარე ეს მოყოლებული არის ბეისიკები. ნახეთ, აწერეს კიდევაც ახალი დავლა რო არიან ბეისიკები. მოდი ამ ბეისიკები, ისე მოდი ამ ბეისიკები და აქედან იწყებ უკვე რეირები რა. შეგიძლია დააკვირდეთ ბეისიკები სულ სავსე რო გექნებათ ეს ბეისიკების მხარე. შეგიძლიათ მერე შეხვდეთ აუტო სეტინგში, გათიშოთ ბეისიკები და დაიწყოთ უკვე რეირების აგროვება რა. ამბები რა. მე ჯერა გავთ შემიტომ რომ ბეისიკები მოსაგროვებელი მაქვს და დაახლოებით უნდა მივხვდე ვინ არიან. აი ეს ბანის რეინბოუ მჭირდება, აი ამ ბანის. უნდა დავაგდოს 6 ცალი ეს რომ გამოვიყოთ მაგის რეინბოუ. ხო, მე ჩიქენის რეინბოუები მჭირდება, თუ ჩოლობური ჩიქენის მჭირდება. მოკლედ ამ ყველაფერს ხვდები სადარი და მაგის მიხედვით უნდა მივიდე და გავხსნა ეხა ეს ყველაფერი რა. მოკლედ იმედი აქვს მოგიწონთ ვიდეოებს, გასაგებად აღხსენი ყველაფერი და გამოგადგებათ და გამოიყენეთ, ნუ გამოიყენეთ, არ გამოიყენეთ. თქვენზე არის დამოკიდებული. აუცილებლად ამ წერეთ კომენტარებში ამდენად გამოგადგებათ ეს ყველაფერი, რასაც აღხსენით.
მე კიდე შეუდგები ამ ყუთის გახსნას, რომ მოაგროვო ფული და პიტაპი ფანტაზი კოინების ამბები გავხსნა და მაგით ავაგროვო თელი ამბები. ხო, თავარი ეს იბრძვის აქ. იდი, ნუბო, შენს კენოა. გამოიყვანა მასთან ცოდო, ამ ხელე რაღაცა როარ ტყმევინებ. Всё, წავიდა. Утევთ 16 ცხოველით უკვე. Шехтон чедквидоებში, нахомдис.